10 ყველაზე სუფთა ქვეყანა მსოფლიოში. მეათე ადგილი, კანადა. ქუჩების სისუფთავე და მოწესრიგებულობა კანადის ქალაქების ერთ-ერთი მთავარი ღირსებაა. მეცხრე ადგილი, ავსტრია. ავსტრიის ქალაქებში ნაგვის ნახვა ქუჩაში საკმაოდ იშვიათი მოვლენაა. მერვე ადგილი, ნორვეგია. ნორვეგიაში სისუფთავე ცხოვრების კულტურის ბუნებრივი ნაწილია. მეშვიდე ადგილი, ფინეთი. ფინეთის ქალაქები გამოირჩევა სუფთა ქუჩებითა და მოვლილი გარემოთი. მეექვსე ადგილი, დანია. დანიის ქუჩები და საზოგადოებრივი სივრცეები ყოველთვის მოწესრიგებულ შთაბეჭდილებას ტოვებს. მეხუთე ადგილი, არაბთა გაერთიანებული საამიროები. აქ ქუჩების დასუფთავება თითქმის უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. მეოთხე ადგილი, შვეიცარია. შვეიცარიის სისუფთავე და წესრიგი მსოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო მაგალითად ითვლება. მესამე ადგილი, სამხრეთ კორეა. ქალაქების სისუფთავეს აქ თანამედროვე ინფრასტრუქტურა და დისციპლინა უზრუნველყოფს. მეორე ადგილი, იაპონია. იაპონიაში სისუფთავე იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს ხშირად საკუთარი ნაგავი სახლამდე მიაქვთ. პირველი ადგილი, სინგაპური. სინგაპური მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე სუფთა ადგილად ითვლება, სადაც ქუჩაში ნაგვის პოვნა თითქმის შეუძლებელია..